დღეიდან ქობულეთს ორი ახალი სასწრაფო სამედიცინო დახმარების მანქანა მოემსახურება. ავტოპარკის განახლება თვის ბოლომდე გაგრძელდება. შედეგად სასწრაფო დახმარების ცენტრებს კიდევ სამი ავტომობილი შეემატება. სულ ქობულეთს ფორდისა და ფორცვაგენის მარკის ხუთი ახალი მანქანა ეყოლება. ამ დროისთვის ქალაქს სასწრაფო დახმარების ხუთი ბრიგადა ემსახურება, სადაც 63 პერსონალია დასაქმებული, რაც რეგიონისთვის არასაკმარისია. ქობულეთის პარალელურად საქართველოს ჯანდაცვის სამინისტროს პროექტის ფარგლებში ავტოპარკის განახლება იგეგმება მაღალმთიანეთშიც, მათ შორის 4 ავტომობილი ხულოს, 2 კი შუახევსა და ქედას გადაეცემა. კონკრეტულად ქობულეთში 2 ავტომობილი არის კიდევ 4 ბრიგადა საერთო ჯამში და 2 მაღალი გამავლობის ავტომობილი დაემატება და ეს იქნება დაახლოებით 2-3 კვირაში. შემდეგი ეტაპი იქნება ექიმების გადამზადება. ეს იქნება უწყვეტი ციკლი წლის განმავლობაში და სამსახური აპირებს აბსოლუტურად ყველა ექიმის და ამ დარგში მომუშავე სპეციალისტის გადამზადება, რომ მათი პროფესიული უნარჩვები ყოველთვის იყოს სათანადო დონეზე.